ბატონო, ვინაიდან წესების თანახმად გვაქვს? მაქვს ამ სიტუაციაში შემიძლია კითხოთ. ქსურთ თუ არა აიღოთ გადამწყვეტი რაუნდი. შეგიძლიათ არ აიღოთ, ითამაშოთ მოიგოთ ჩვეულებრივად. თუმცა ვეღარ გაუმჯობესებთ გედონ პოპხაძის სექსუალური შედეგს. იცით რა, ორჯერ ვითამაშეთ უკვე ეს გადამწყვეტი რაუნდი, ორივეჯერ წავაგეთ, მაგრამ ჩვენ მაქსიმალისტები ვართ და ბატონო დავით. ზურა ფარჯიანს დავტოვებ ამჟამად. ზურა ფარჯიანი რჩება მარტო. თელმა გუნდმა გადაინაცვლა კონგის მიმდებარე ტერიტორიაზე. აი, მიდი. ეს შევიდა ვიდეო სასწაულზე. ბატონო. დიახ, ხმა ჩაის უნდკეთ, მზადხართ? დიახ. გავანულოთ ანგარიში მონიტორზე. ანგარიშია 0-0 და ზურა ფარჯიანი ახლა ითამაშებს 6 გულისათვის. სწორი პასუხი და 6-0. არასორი პასუხი და 0-6. გადამწყვეტი რაუნდი. დანა ბატონი ზურა ხელავს, მე მინდა მის მეუღლეს გავესაუბრო, ბატონო მარი. ხშირად ხედავ ხოლმე ასეთ გომარებაში მეუღლეს. თქვენ შეგიძლიათ გაამხნევოთ რამე უთხრათ ახლა. ის რის მიხედვით ილია ნიკაჭაძე. ია ტექნოლოგი თბილისიდან, რომელიც დარბაშია ახლა. ბატონო ილია. ან ქვეზე ახლა ყველაფერ დამოკიდებული ხდებით, ხო? იმის დათვარ დავამარცხო და ამიტომ. არა, თქვენ შეგიძლიათ არც დაამარცხოთ პრინციპში. მე მინდა რომ დავამარცხო. ვისაც მოსწონს ტელემაყურებელ ნიკაჭაძის ეს განცხადება, ტაში დაუკარეთ. მაშას, ბატონო ზურა ფარჯიანი. დიახ ბატონო დაღო. გაბრიელ გარსია მარკეს დაიკითხავთ? კი. გაბრიელ გარსია მარკესი თავის ერთ-ერთ ინტერვიუში კითხვაზე, ვის თვლით თქვენს მასწავლებლად? პასუხობს. ადამიანი, რომელსაც შემიძლია მასწავლებელი ვუწოდო, ლიცეუმში ჩემი ესპანური ენისა და ლიტერატურის პედაგოგი კარლოს ხულიო კალდერონი იყო. მისი საყვარელი მოსწავლე ვიყავი. ის იყო დისციპლინის პრეფექტი და ყოველ გამოხდომისათვის კაცრი სასჯელი მელოდა. რის გაკეთებას ავალებდა ხოლმე ხულიო კალდერონი პატარა გაბრიელს, როცა იგი რამის დააშავებდა? დრო. ბატონო ზურა, ესპანური ენის და ლიტერატურის პედაგოგი ხულიო კალდერონ კარლოს, მოკლედ არ აქვს მნიშვნელობა, გრძელი სახელწოდება. მორიგი გამოხდომისაც სჭიდა პატარ გაბრიელ გარსია მარკესს.
რას ავალებთ? ოცი ორი დრაკის ჯი და შეიძლება სხვის ნაწერები უნდა ესწორებინა და რაღაცა და იქიდან რაღაც იდეებს გითხოვდა, მაგრამ შეიძლება უბრალოდ აწერინებ და მოთხრობებს საკმაოდ, რავი. მოდი ამ ორიდან რომ ამოვარჩიოთ, რომ მე ტელემაყურებელმა ნიკაჭაძემ შარი არ მოგვიდოს. მოდი იყოს რომ უბრალოდ აწერინებ. უბრალოდ აწერინებ და მოთხრობა? დიახნო ავალებდა რომ თქვა დაეწერა რაღაც მოთხრობა დასჭის სახით. რა ვიცი, ძალიან ბანალური კი არის ამ შემთხვევაში. აღიარება. მიიღოთ თქვენი ბანალური პასუხი ბატონო. კი, მიიღეთ ჩემი ბანალური პასუხი. ურადღება სწორი პასუხი. კარლოს ხულიო კალდერონი უბრძანებდა პატარა გაბრიელ გარსია მარკეს მეორე დღისათვის მოთხრობა დაეწერა, უბრალოდ მოთხრობა. ზურაბ ფარჯიანმა მოიგო გადამწყვეტი რაუნდი 6-0. აი დღეს გამარჯვებული მოაზროვნეები. ია მეტრეველი დავითო. თამაშის გმირი ზურაბ ფარჯიანი. ლექსო მაჭავარიანი. ზურაბ მაგრაძე. თეიმურაზ პაპასკირი და გუნდის კაპიტანი დავით რაფავა. შემოგვიწერეთ მესამე შეხვედრაზე თამაში მოაზროვნეებმა მოიგეს ანგარიშში 6-0. და გახსენე ფინალში თამაშის უმთავრესი პრეტენდენტები.